ძლიერი წვიმა შედეგად თბილისის ზოგიერთ უბანში სარდაფები დაიტბორა თბილისის ქუჩებში ავტომანქანების მოძრაობა შეფერხდა. წყლის დონე ზოგიერთ ადგილზე 30 სანტიმეტრია დაახლოებით 7 სამაშველო ბრიგადა სარდაფებიდან წყლის ამოტუბვისთვის დიდუბე-ჩუღურეთის ძველი თბილისისა და ისანი-სამგორის რაიონებში არიან გასული. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ამ დროისთვის ძლიერი წვიმების შედეგად სერიოზული დატბორის და წყლის მოვარდნის შესახებ ინფორმაცია არ შესულა.